Მოგესალმებით, ბატონო პრეზიდენტო, პატივცემულო კოლეგებო. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ნახეთ ნაცმოძრაობის ორივე ჯგუფის სანიმუშო ფარისევლობა. ისაუბრონ რიხით და აღმზრდელობითი ტონით საკითხებზე, რომელზე საუბარი წესით მათ უნდა ეუხერხულებოდეთ. მაგრამ ჩვენ ომარ ვიცოდეთ, რომ თქვენ სწორედ ის ხალხი ხართ, რომლებიც ალერგიული ხართ ყოველგვარი დემოკრატიულის და ჰუმანურის მიმართ, მაშინ ვიფიქრებდით, რომ თქვენი მოსმენა ღირს. მაგრამ თქვენს ამ გამოსვლებს ისმენს საზოგადოებაც, რომელმაც იცის, რამდენად დიდი უფსტრულია თქვენ სიტყვებს და თქვენს ქმედებებს შორის, რომელიც არის ქრესტომათიული სახელმძღვანელო მაგალითი იმისა, თუ როგორ არ უნდა იქცეოდეს ხალხი, რომელიც მართავს ქვეყანას. დღესაც აქ თქვენი ტყუილებით დააყენეთ უპასუხისმგებლობის მტვერი და ბუღი, ისევე როგორც გჩვევიათ. ეს არის ტრადიციული სტილი თქვენი. აი სულ ცხელ-ცხელი ტყუილი, რომელიც ქალბატონი ხათუნა გოგორიშვილისგან მოვისმენთ, რომ თითქოს პრეზიდენტის უფლებები, მისი სტატუსი გადაიხედება, შეიცვლება და სხვადასხვა. ეხლა ქალბატონი ხათუნა რომ არ იყოს საკომისიო კომისიის წევრი, ვიფიქრებდი, რომ ის არ არის ინფორმირებული და რას აქვს ინფორმაცია იმას აწვის საზოგადოებას. მე რა თქმა უნდა მას არ ველაპარაკები, მე მინდა მივმართო საზოგადოებას, რომელიც შეცდომაში შეიყვანა ქალბატონმა ხათუნამ და უთხრა დაბეჯითებით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ არც სტატუსი პრეზიდენტის და არც მისი უფლებამოსილებები არ იქნება შეცვლილი. პრეზიდენტი იქნება სახელმწიფოს მეთაური, პრეზიდენტი იქნება მთავარსარდალი, ის დანიშნავს გენშტაბის უფროსას, ელჩებსას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ აქ არაფერია ბუნებრივია გასაკვირი, ეს ისეთივე ტყუილია, როგორც გჩვევიათ ტყუილები, მაგალითად როგორც ამბობდით ჩვენი ხელისუფლების მისამართი, რომ თითქოს ჩვენ ვართ პროსული მთავრობა და ამ დროს ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას მოუტანეთ ქვეყანას და უვიზო მიმოსვლაც ჩვენს მოქალაქეებს და სახელმწიფოს ევროპასთან. სანამ თქვენ მოჩვენებითად გოდებდით ეკონომიკაზე, ხოლო ტურიზმიდან, ბატონო გიგა, ხოლო ტურიზმიდან, როცა ეკონომიკაზე მოჩვენებითად გოდებდით, 2 მილიარდს გადააჭარბა სახელმწიფო შემოსავლებმა, ხოლო ეკონომიკური ზრდა 4.4%-ია. კარგი ოპოზიციონერობა დრამატული ტყუილების შეთხზვაში არ მდგომარეობს. რასაც თქვენ აკეთებთ, თანამედ ოპოზიციამ უნდა შეთავაზოს რაღაც ახალი და მნიშვნელოვანი საზოგადოებას, რასაც თქვენ უნდა არ შეგიძლიათ, იმიტომ რომ ეს რომ შეგძლებოდათ, იყავით ხელისუფლებაში და სატელევიზიო აღმშენებლობის ბრჭყალებში ნაცვლად ერთი და იგივე ბანერის ფონზე ბრჭყალებში გახსნილი საავადმყოფოების და ქარხნების ნაცვლად თქვენ რაღაცა ხელშესახე პროგრესს შეთავაზებდით საზოგადოებას, რაც ვერ შეძელით და ახლა დაახშათ ცარიელი აღშფოთებული პოპულიზმი. ბატონო პრეზიდენტო, მე ყურადღებით უსმენდი თქვენს სიტყვას, მომართვას, გამოსვლას და გამიჩნდა რამდენიმე შეკითხვა, მაგალითად შეკითხვა, რომელიც უკავშირდება საკონსტიტუციო კომისიას, რომლის მიმართაც თქვენი დამოკიდებულება არის ცნობილი. სხვადასხვა ის მუშაობენ ორი თაობის კონსტიტუციონალისტები და მე არ მესმის უბრალოდ, რატომ ვერ იმსახურებს ეს კომისია და ის ხალხი, რომლებიც ძალიან აკადემიურად და პროფესიონალურად უძგებიან კონსტიტუციის საკითხს, თქვენს ნდობას და მხარდაჭერას. ამავდროულად, მაშინ როცა თქვენს მოტივირებულ შენიშვნებზე მეტად ხელისუფლებასთან პოლიტიკური კონფრონტაციით ხართ მოტივირებული, ხომ არ გონიათ, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ირიბად და ნებაყოფლობით ამბობთ უარს პრეზიდენტის ზე პოლიტიკურ თანამდებობაზე და ხდებით პოლიტიკური მოთამაშე. ისევე როგორც სტადიონზე მიმდინარე მატჩისას არბიტრმა ერთ-ერთი გუნდის მაისური რომ გადაისვის, ის აღარ არის უკვე არბიტრი. ის უნდა განვიხილოს როგორც გუნდის წევრი, რომლის მთავარი ამოცანა ქულების დაგროვება. მე ჯერა, რომ თქვენ ხართ ბუნებით დემოკრატი და გესმით კარგად, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტს ჰქონდეს თავისი როლი. მაშინ როცა სხვები აკეთებენ ან არ აკეთებენ თავიანთ საქმეს, პრეზიდენტმა შეინარჩუნოს პირუწმელი დამკვირვებლის და შემფასებლის როლი. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაძლევთ თავისუფლებას მოგიხაზოთ არეალი, სადმე იმოძრაოთ, რა უნდა თქვათ, მაგრამ თქვენი ერთ-ერთი გამოწვევა იქნება ესეც, როდესაც პოსტიდან წახვალთ, რამდენად მოახერხებთ ის, რომ მეფე პრეზიდენტების ტრადიციის შემდეგ შეგეწყოთ ხელი დამკვიდრებული იყო არბიტრი პრეზიდენტის ტრადიცია. პოლიტიკური გადაწყვეტილებები ხომ დროთა განმავლობაში გადაიზრდება პოლიტიკურ ტრადიციაში. იმისთვის კი, რომ თქვენ შეძლოთ მაღლა დადგეთ ამ ცდუნებაზე, თქვენ არ უნდა დაკარგოთ ობიექტურობის განცდა. რა თქმა უნდა, საჭიროების შემთხვევაში თქვენ უნდა გააკრიტიკოთ ხელისუფლება, მაგრამ როდესაც ამას აქვს სამხრივი მიკერძოებული ხასიათი, როდესაც პრეზიდენტი არ ხედავს ხელისუფლების პოზიტიური ნაბიჯების პოზიტიურად შეფასების საჭიროებას და განსწავლული ზედაპირულობით
მხოლოდ ვიწრო ჯგუფების მამებლურ განცხადებებს აკეთებს, ეს ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტი უბრალოდ ხელისუფლების ოპონენტია. Ის ოპოზიციონერია. Და თქვენ აქ გააკეთეთ ასეთი განცხადება, როდესაც პოლიტიკურ ძალებს მოუწოდეთ ეძებონ ადამიანი, რომელიც ირგვლივაც გაერთიანდებიან. Მე არ მინდა ასე ვიფიქრო, ამიტომ გთავაზობ დღეს აი აქ დავასრულოთ ჩვენთვის ამ ინსტიტუტებისთვის შეუფერებელი კინკლაობა. კამათი შესაძლებელია, მაგრამ ეს კამათი უნდა დარჩეს პროფესიონალიზმის სივრცეში, რომ დისპუტმა სწორ გადაწყვეტილებამდე მიგვიყვანოს და არა სიძულვილამდე და არ ვიაროთ ძველ ჩაკეტილ წრეზე. ფიქრობ, თქვენ უნდა ისწრაფოდეთ იმას, რომ აღიარება მოიპოვოთ არამხოლოდ ოპოზიციური პარტიების, არამედ მართველი პარტიის და მოსახლეობის, რომელმაც მართველობა ჩააბარა ქართულ ოცნებას. ჩვენ არ გთხოვთ შეგვაქოთ, ჩვენ გთხოვთ პატივის ზედ კონსტიტუციით განსაზღვრულ თქვენს როლს. მიუხედავად იმისა, რა მასშტაბის ტყუილს ამბობს ოპოზიცია, ქვეყანაში არის აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია და ჩემი კოლეგები ისაუბრებენ ბიზნესის თავისუფლებაზე, მეწარმეობის ხელშეწყობაზე, ეკონომიკის განვითარებაზე, დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესებაზე სხვადასხვა. მე მინდა რამდენიმე სიტყვით ერთ ასეთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხო, რომელსაც ჰქვია გარემოს დაცვის საკითხები, რომელსაც დიდ ყურადღებას უთმობს ჩვენი ხელისუფლება და უნდა ითქვას, რომ ჩვენ ამ დარგშიც გვიწევს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს დაშვებული შეცდომების გამოსწორება. მაგალითად, თქვენ რომ 2011 წელს გააუქმეთ გარემოს დაცვის ინსპექცია, ამა გამოიწვია მთელი რიგი არასასურველი შედეგები გარემოს დაცვის ინსტრუმენტების შესუსტების კუთხით. ჩვენ აღვადგინეთ ეს სამსახური, რადგან გვინდა, რომ ახალი მექანიზმები გაჩნდეს საქართველოს ტურისტული მიმზიდველობის უფრო მეტად უზრუნველსაყოფად. ამასთან ჩვენ ერთგულები ვართ ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულებების და ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის დღიდან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა გარემოს დაცვის სფეროში. მომზადდა მნიშვნელოვანი დოკუმენტები რადიოაქტიური ნარჩენების შესახებ, ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების შესახებ, კანონში შევიდა ცვლილებები, მიღებული იქნა კანონი ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ, რომელმაც მოაწესრიგა გენმოდიფიცირებული ორგანიზმების რეგულირების ყველა ასპექტი, მიღებულია ნარჩენების მართვის კოდექსი, აღნიშნული სფერო წლების მანძილზე პრაქტიკულად სამართლებრივი ნორმების არარსებობის გამო აი ამ სივრცის მიღმა ფუნქციონირებდა. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის, ჩვენი მეგობრის ბატონი კახა კუჭავას ინიციატივით ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა რამდენიმე მნიშვნელოვან საკანონმდებლო აქტების შემუშავება მიღებაზე, მათ შორის გამოყოფთ თბილისში არსებული ტყეპარკების დაცვის ინიციატივას, რომელმაც საბოლოოდ უნდა გადაჭრას თბილისში არსებული პრობლემები მწვანე ნარგავებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, მალე დავიწყებთ საპარლამენტო განხილვებს ისეთ კანონპროექტებზე, როგორიცაა კანონები გარემოს დაცვითი პასუხისმგებლობის შესახებ, ტყის კოდექსი, წყლის რესურსების მართვის შესახებ და ასე შემდეგ. უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა ეკოტურიზმი, რასაც საქართველო პრიორიტეტად აღიარებს და ამ მიმართულებით გეგმავთ გავხდეთ სამაგალითო არამხოლოდ ევროპაში, არამედ მსოფლიოს მასშტაბითაც. და ბოლოს, მინდა გითხრათ ბატონო პრეზიდენტო და კოლეგებო ოპოზიციიდან, რომ ჩვენი გუნდის ამოცანაა წვლილი შევიტანოთ ისეთი ქვეყნის მშენებლობაში, სადაც მთავარი პირი იქნება არა პარლამენტარი, მინისტრი ან პრეზიდენტი, არამედ მთავარი პერსონა იქნება ამ ქვეყნის მოქალაქე. ჩვენ გსურს ქვეყნის მოქალაქეებმა შეასრულონ სხვადასხვა მნიშვნელოვანი როლი ქვეყნის ცხოვრებაში. ისინი უნდა იყვნენ მწარმოებლები, ამომრჩევლები, მომხმარებლები, ინვესტორები, მართველები. გაგახსენდათ ხო რა როლი ჰქონდათ თქვენ მართველობის დროს მოქალაქეებს ქვეყანაში? ამიტომ მიესალმეთ ამ მიდგომებს, ოპოზიციიდანაც მიესალმეთ ამ მიდგომებს და აუჭირეთ ხარი განათლების რეფორმას, რომელიც წვლილ შეიტანს ეკონომიკურ წარმატებაში. მიესალმეთ მოქალაქეებზე ზრუნვის პოლიტიკას და აუჭირეთ ხარი ხელისუფლების მიერ პრობლემების არა მიჩქმალვის, არამედ აღიარების და მათი მოგვარებისთვის არსებულ თანმიმდევრულ პოლიტიკას. მხარი დაუჭირეთ საქართველოს, სადაც უფრო და უფრო ხშირად შეხვდებით ევროპას და გაუღიმეთ ახალი შესაძლებლობებით მოტივირებულ მოქალაქეებს. სინამდვილეში აი ეს ხდება საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში და დაუჭირეთ ხარი საქართველოს ახალ შესაძლებლობებს, თუ რა თქმა უნდა გახარებთ ქვეყნის წინსვლა. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონო ზაზა. შემდეგი ფრაქცია ქართული ოცნება რეგიონების განვითარებისთვის, ბატონი კახა ოქრიაშვილი.